ჩვენ ახლა მემედა ბაშიძის 39 ნომერში ვიმყოფებით. ეს არის ქალაქი ბათუმი, თუმცა ამავე ქალაქში არსებობს ტერიტორიები, სადაც არც ქუჩების დასახელებებია ცნობილი და მით უმეტეს არც სახლები არის დანომრილი. ეს ერთ-ერთი ასეთი ტერიტორია არის ფერის დასახლება, სადაც ჩვენი რესპონდენტი თომა კაკაბაძე გველოდება და ჩვენ ვცდით ახლა რამდენად მარტივად შეიძლება მისი სახლის მიგნება. თომა, ჩვენ მოვდივართ შენთან. ეხლა ვართ ტელევიზიასთან და გვითხარი, აგვიხსენი როგორ უნდა მოვიდეთ შენამდე, საით წამოვიდეთ. კერგი, მესხით 50 ნომერთან უნდა მოვიდეთ. ჩემი სახელი როგორც ისეთი ნომერია მინიჭებული. კერგი, მესხით 13 ციხის მეორე და ნომერი 10-ია, მაგრამ ასე ვერ მოაკლეთ, იმიტომ რომ დანომრილი არა სახლები და თან არც არავინ არ იცის ეგ ნომრები. სერგი, მესხის პირველ შესახვევთან ვარ. 50-დან მოხვალთ, აი მაგის პირდაპირი და შეგყოფილოთ. ანუ ხელმარჯვნივ უნდა შევუხვიოთ თუ მარცხნივ? ეს ქუჩის 50 ნომერში მოსასვლელად ქალაქის ცენტრიდან დაახლოებით 5-7 წუთი დაგჭირდებათ. ეს ძალიან ახლო ტერიტორია, თუმცა ამ ქუჩას აქვს რამდენიმე ჩიხი. ჩიხებს მიღმა უკვე ქალაქის უმისამართო ტერიტორიები იწყება. ეს რა ქუჩა არის, თუ იცით? აი, ქუჩის სახელწოდება არ აქვს. ჩვენ ვიწერებით სერგი მესხის შესახვევი ნომერი 50. ტაქსის გამოძახებან სასწრაფოში ვეუბნებით სერგი მესხის ქუჩა 50 შემოსასვლელი, წყაროსთან მოდითო, ასე ვეუბნებით, წყარო აქა და უბრალოდ სასწრაფოს რომ ეძახი, ვერეუბნები, სად უნდა მოვიდეს. ეს მხარე არის სოფელს, ადრე ასე იყო, თავი სოფელს ეკუთვნოდა. ეხლა ქალაქს შეუერთ თავი ეძახიან, მაგრამ მაინც არაა დანომრილი. ყველა ჩიხს თავის ნომერი ხოლმე ქონდეს. აი იმ მხარეს აქვს ჩიხებითაა დანომრილი ის მხარე. ეს მხარე ანუ ჯერჯერობით გაურკვევლობაში ხართ ქალაქია თუ სოფელი, ხო? სრული გაურკვევლობა ამ წუთში. უკაცრავად. თომა კაკაბაძე საცხოვრობს ხარით? მოდი გიორგი. მარცხნივ წავიდეთ თუ მარჯვნივ? ხო, ახლა აგეძებეთ გზამეთის. მოგელით მგონი. თამაძლის მოგაგენით. ეხა ჩვენ საქართველოს ხალხში ვერ გავაგვიეთ. აბა ეს გამოდიშო ხალხია რა, ხელოშავის რაიონი. მაგრამ მეზობლები ამბობენ რომ საქართველოს ცხოვრობთ. თქვენ როგორ ფიქრობთ საქართველოსი ვართ? არც სოფელი, არც ხალხი და ერთმანეთში კიდე რა არის საქართველო. და რა ნომერში ვართ? საერთოდ ვერ გავიგე, რა ასად არ ეწერა ნომერი. მე არ დაიწეს ეს ფოტო არ შეგდებს საქართველოს. ის რომ მონაწილეობა არ თარჩენებს ხოლმე მონაწილეობას, ფუნქციონირებს მონტიკ წერია ის ამარტი კონკრეტული. მაგრამ ამ მისამართით რომ დარეკვა თქვა ფილმეს და აი ტაქსი გამოიძახო, შანსი არა რომ მოგალოს. თუ შეიძლება ტაქსი გვინდა სერგი მესხის ქუჩაზე 50 ნომერში უნდა მოხვიდეთ და ჩიხს უნდა ამოუყვეთ და არ არის დანომრილი, არ ვიცი როგორ მიგახვედროთ, სად უნდა მოვიდეს ტაქსი. ვიცი მისამართი შეგვიდეს გააძერდეს პირო მისამართი მოვიდეს. არ არის დანომრილი ქალბატონო, არ არის დანომრილი ქუჩა, ჩიხი არის ჩაულებრივად და დასახლება. იმდენად ხშირად მიწევს ამის გამოყენება, რომ პირად ნომრები მაქვს უკვე მსხოლების, იმიტომ რომ როცა ურეკავ, ეხა ვერ მოაგნებს ან წვიმიანი ამინდება, ვიღაც უნდა დახტოს მაშინ ცენტრალურ გზაზე და იმ წვიმაში ვინ დახტება, ხო? უნდა იცოდეს ყველა ვარიანტი, რომ სახლში ამოვიდეს. ნომერი არ აქვს სახლს მინიჭებული. იყოს შემთხვევა, როცა პოსტით გამომიგზავნეს თბილისიდან რაღაც ვაუჩერი ეტლთან დაკავშირებით და ვაუჩერი ჩემამდე არ მოსულა საერთოდ. ანუ უკან მიბრუნდა ეს ვაუჩერი და რამდენიმე თვე შეფერხდა ეტლის გადმოცემა ჩემზე ამის გამო. ყველა თავისთვის წუწუნებს, რომ რა ხდება, რა პრობლემაა, სასწრაფოს ვიძახებთ, ვერ მოდის, სახანძრო ვერ მოდის, ან პოლიციას იძახებთ და პრობლემა. ანუ თუ მარტო ხელახარ და წევ ხარ სახლში და იძახებ სასწრაფო, ან მოკვდები რა, ვერ მოა სასწრაფო შენამდე. თუ არავინ არ ყავს და ვერ დაახვედრე ცენტრალურ გზაზე, ვერ გაიყვან, გამოდის რომ
თუ დაწირული ხარ ასე ვთქვა რა, ვერც სასწრაფო ქშველის და ვერც ვერავი, ვერ გაგნებელა. დაკარგული ხარ, სადღაც სხვა სამყაროში ხარ. იცი რომ შეიძლება არასამთავრობო ორგანიზაცია საქ რაღაცა კონკრეტული გეგმა აი ამ პრობლემის მოსაგვარებლად რა იდეები გქონდა? აა იურიდიულად მონიჭებული აქვს უკვე ნომრები, სახლებს უბრალოდ აბრები არ აკეთებული, ნომრები არ არის მიკრული. ინიციატივა გვაქვს ის რომ გამგეობაში ვაპირებთ ამ მოსახლეობა საერთო ერთობლივი განცხადებით მიმართოთ რომ დაინომროს ქუჩები, რომ ქუჩები კი არა და სახლებს მიენიჭოს ნომრები. ესე იგი იურიდიული დოკუმენტის მიხედვით ჩვენ ახლა ვიმყოფებით ხელვაჩაოში, ფერია 13-ე მეორე ჩიხი ნომერი 10. ასე წერია მისამართში, თუმცა ალბათ ძალიან რთული იქნება მოგნება ამ ადგილის, რადგან აქ როგორც ხედავთ არანაირი მანიშნებელი არ არსებობს.